Kutaisi ჩატარებული მასშტაბური აქცია ზეწოლა კონტროლის პალატიდან ქართული ოცნების აქტივისტების მასობრივი დაკავებები კოალიციის პრესპიკერმა ცოტახნის წინ წინა კვირას განვითარებული მოვლენები შეაჯამა. მაია ფანჯიკიძე მიმერეთში მცხოვრებ მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა და იმ ბრალდებებს უპასუხა, რომლებიც ბეჟაშვილის უწყებამ კოალიციას წაუყენა. ფანჯიკიძის ბრიფინგს მეცხრე არხის კორესპონდენტი თამთა ჯანაძე ესწრებოდა, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. თამთა, უფრო კონკრეტულად, რა იყო ჟურნალისტებთან დღევანდელ შეხვედრის მთავარი თემები? ქართული ოცნების პრესპიკერმა რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით გაამახვილა ყურადღება. პირველ რიგში მან იმერეთის მოსახლეობას მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ ეს იყო მეორე დიდი ღონისძიება, რომელიც პარტიამ დაგეგმა და წარმატებით განახორციელა. მან ასევე ისაუბრა იმ ზეწოლასთან დაკავშირებით, რომელიც გასულ კვირას ქართული ოცნების აქტივისტებზე ქუთაისში განხორციელდა და აღნიშნა, რომ ხელისუფლების მცდელობა, როგორმე ჩაახშოს ოპოზიციური მუხტი, კრახით გვეგვინდება. ქუთაისლებმა და იმერლებმა კიდევ ერთხელ აჩვენეს, თუ როგორია მხარდაჭერა, როგორია განწყობა, როგორია შემართება ბრძოლისათვის და ჩვენ კიდევ უფრო განგვიმტკიცეს იმის ირწმენა, რომ აუცილებლად გავიმარჯვებთ ოქტომბრის აქციებში. ფანჯიკიძემ ასევე კომენტარი გააკეთა აქციაზე ჟურნალისტების მუშაობასთან დაკავშირებით. მან კატეგორიულად უარყო ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მეცხრე არხის ჟურნალისტები აქციის გაშუქებისას განსაკუთრებული პრივილეგიებით სარგებლობდნენ. არავის განსაკუთრებული პირობები არ ქონია შექმნილი. მე ბოდიში მომიხადე იმის გამო, რომ ჟურნალისტების მუშაობა შეფერხდა გუშინ. ეს იყო გაუგებრობა, რომელიც გამოწვეული იყო, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იმითი, რომ ადგილი იყო ძალიან პატარა, იყო სიმჭიდროვე და არ იყო იმისი საშუალება, რომ ყველა შემოსულიყო იქ. იყო უსაფრთხოების ზომებიც დასაცავი. კიბეზე ასვლაჩასვლის დროს მოხდა ჭყლეტის მაგვარი. ჩვენ გვინდოდა, რომ ყველანაირად თავიდან აგვეცილებინა მსგავსი პრობლემები და ამან გამოიწვია ეს. მე იმასაც შეგპირდით, რომ ეს ხარვეზი გამოსწორდება შემდეგ აქციებს. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილის მცდელობას თელასის შესყიდვასთან დაკავშირებით, მაია ფანჯიკიძემ განაცხადა, რომ მის ბიზნეს საქმიანობასთან დაკავშირებით არანაირ ინფორმაციას არ ფლობს. ეს ყო პირდაპირი ჩართვა მაია ფანჯიკიძის მიერ გამართული ბრიფინგის დეტალები თამთა ჯანაძემ გაგვაცნო.